მე ვარ საბარი ჟუაძე, 12 წლის. ვსწავლობ 25 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთის თამაში. უკვე 2 წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მყავს ორი მწვრთნელი, გიო მასწავლებელი და კახა მასწავლებელი. ორივე ძალიან მხიარულია და მეგობრული. რაც მთავარია, უყვართ ბავშვები და ფეხბურთი. მე ვთამაშობ მარჯვენა მცველის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა არის პასების განაწილება. უკვე სამჯერ მქონდა შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა დელფინებთან მატჩი. ის თამაში მოვიგეთ 5-3 და დაცვაში ვიყავი საიმედო. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისება არის სისწრაფე. გამოსასწორებელი მაქვს დრიბლინგი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის მესი და საყვარელი გუნდი არის ბარსელონა. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. თუ ყველაფერი კარგად აიწყო, მე ვითამაშებ დიდ ფეხბურთს. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. თამაში დავიწყებ დინამო ბათუმში, გადავალ ბაიერნში და გადავალ ბარსელონაში. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 4 ნომრით. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები ექიმი. მიყვარს ჩემი სკოლა, რადგან მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია რატე შაჰინიძე. ყველაზე ჭკვიანი არის გიორგი ცენტერაძე. ყველაზე მშვიდი არის ნინო ბარამიძე. ყველაზე ცელკი არის მარი ბერიძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული და სიმპათიური. კი ვარ სიმპათიური, მაგრამ შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ არ მინდა კარიერაში ხელი შემიშალოს. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 30 წლის. შვილებს დავარქვევ მარის და გიორგი. ჩემ ცოლს დავარქმევ დიანას. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ქეთინო შარაფიძე. იმიტომ რომ მშვიდია, არ ყვირის, მეგობრულია, სამართლიანია. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, რადგან ვიქნები პროფესიონალი ფეხბურთელი. სახლში ცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი და. კიდევ მინდა მყავდეს ორი და. ჩემი და არის 5 წლის და ქვია სესილი. ის არის ლამაზი, მტირალა და ცელკი. ჩემი აზრით სესილი რო გაიზრდება, გამოვა მოციქულა. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, მხიარული და მოგეი. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი და თბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული შაურმა. ჩემი ცოლი ყველაზე გონიერულად გააკეთებს ბორშს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ბიძია სევას წიგნი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, დედამიწაზე გავაქრობდი ბოროტებას. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ლოკა ხოზროვანიძესთან ერთად. ის არის ჩემი მეგობარი და კარგი ბიჭი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. ბედნიერება არის მოგზაურობა, ფეხბურთის თამაში, ლეკვი და ჩემი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.